სამებით მე შევეცდები ცოტა ასეთი ღიმილი მქონდეს ახაზე და იგივე სურჩევ ჩემს კოლეგებსაც, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ბრძოლა ეტაპებისგან შედგება და ერთი ეტაპის ნაწილობრივი წაგება არ ნიშნავს იმას, რომ ამ ბრძოლას ჩვენ ვერ მოვიგებთ, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ეს არხი ერთიანია, როგორც არას დროს, და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გადამწყვეტი, რაც ჩვენს ამ ბრძოლ ჩვენ ამ ბრძოლას მომავალში მოგვაგებინებს. ეს არხი შედგება ადამიანებისგან. მე მესმის, რომ ქიბარ ხალვაშმა დახატა ლოგო, რომელსაც ის გვედავება, მაგრამ ამ ლოგოს მიღმა ვართ ჩვენ ადამიანები, რომლებიც აგერ უკვე ათეულობით წლებია, ათეულზე მეტი წელია მე ჩემ შემთხვევაში, ვართ ერთი ღირებულებების და ფასეულობების ირგვლივ გაერთიანება. მე მესმის, რომ ბატონი ქიბარხალოში ვერც ამ ორ სიტყვას ვერ გაიგებს და არც ვაპირებთ მისთვის ახსნას. ჩვენ უბრალოდ გვინდა, რომ ამ შემთხვევაში, მე მინდა გითხრათ, რომ აქ ამ შემთხვევაში წარმოდგენილია ნანუკა შოუს პროფილის და ვანო შოუს გუნდი და ჩვენ და ამ შემთხვევაში მე ჩემი გუნდის სახელით გეტყვით, ისინი თავად გეტყვიან, რომ ჩვენ ერთადერთ რამეს თავაზობთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ქიბარხალოში არ არის არავინ, ქიბარხალოში არის ბიძინა ივანიშვილი და ჩვენ ბიძინა ივანიშვილს თავაზობთ, რომ ჩვენ შევალთ ამ ბრძოლაში, ბუნებრივია ისედაც ის წამოვა თუ არა მოლაპარაკებებზე, მაგრამ თავარი არის, რომ თუ მან უნდა დაამტკიცოს, რომ პოლიტიკური ინტერესები არა აქვს ამ ტელეკომპანიასთან, შეეშვას ნიკა გვარამიას ამ შემთხვევაში და მით უფრო მასში, როდესაც ნიკა გვარამიას გამყარებული აქვს პოზიციები, კონტრაქტი და ის ბრძოლა სამართლებრივად მის საკითხთან დაკავშირებით აპირებს. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნაა, რომ ნიკა გვარამი არის ჩვენთვის გარანტი სიტყვის თავისუფლების და სარედაქციო დამოუკიდებლობის. თუ თქვენ ამბობთ, რომ სარედაქციო დამოუკიდებლობასთან არაფერი გასაკმებად, მაშინ ძალიან გთხოვთ, ნიკა გვარამიას მოხსნასთან დაკავშირებით საკითხი არც კი განიხილოთ. ეს არის ჩვენი მთავარი შეთავაზება და მინდა გითხრათ, რომ ამ პოზიციაში ვართ ერთიანები, როგორც არასდროს, და ქიბარ ხალაშვი ამარხზე ერთხელ უკვე მოვიდა და მე ისე, როგორც არასდროს მახსოვს ამარხზე რა გააკეთა და მაშინაც ხელისუფლებამ გამოაგზავნა. ზუსტად იმ წლებში ხელისუფლების გამოგზავნილი იყო და ზუსტად ვიცით ისეთი წარუმატებელი არხი, როგორც ქიბარხალოშის პერიოდში იყო, არასდროს არ ყოფილა. ზირთად მოდიოდა, იმიტომ რომ აქ ნიუსები დაებლოკა და აღარ უჭამთ ამას, რაც მაშინ ჭამეთ რა.